აი არ გამოვა. სანიტარული მდგომარეობის გაუმჯობესების მიზნით და მწვანე საფარის განახლების მიზნით დღეიდან ქალაქის მერია იწყებს გამხმარი ხეების მოჭრის პროცესს, რომელიც გაგრძელდება აგვისტოს თვის პერიოდში კუსტბის შემოგარენში, მთაწმინდის ფერდობზე, მთაწმინდის პარკის მისასვლელ გზის შემოგარენში. საერთო ჯამში მოჭრილი იქნება 5500 ძირი ზეხმელი ხე, რომელსაც ჩავანაცვლებთ ჩვენ ოქტომბერ-ნოემბერში დარგვების სეზონზე ახალი ნარგაობებით და ამოღებული რესურსი გადაეცემა სოციალურად დაუცველებს ზამთარში შეშისათვის. ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებაა, რადგანაც ამ ტერიტორიაზე, სადაც ძალიან ბევრი ტურისტი თუ ადგილობრივი გადაადგილდება, ვარჯიშობენ, ისვენებენ და ასე შემდგომ. აქ დაახლოებით 5500 ხე არის უკვე გამხმარი მონიშნული, რის მოჭრასაც განახორციელებს გატანას და ადგილზე ტრანსპორტირებას ჩვენი კომპანია სინათლის ქალაქი. ეს არის ტენდერის ფარგლებში ხორციელდება, გეტყვით, რომ ერთი ხის მოჭრა ჯდება დაახლოებით 17-დან 22 ლარამდე.